ის და გამარჯობა. იმისთვის რომ დროულად მოხვედით, მე მგონი წინ გვაქვს ძველი ახალი წელი და მივიღებთ საჭირო რჩევებს. მარხვის და მრავალფეროვანი სუფრის შემდეგ როგორ უნდა გადავიდეთ სწორკვებაზე? ორგანიზმის ხო ეს პარადოქსულია, მარხვაზე ვინც არის და ახალი წელი ვინც ვთქვათ არ მარხულობს და მივესალმები თქვენ მაყურებელს, მიულოცავ მოგვიანებით ახალ წელს და შობის წყინვალე დღესასწაულს და ვუსურებ რასაკვირველია ჯანმრთელობას. ადამიანის ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, საწინდარი და გამტკიცების საშუალება ერთ-ერთი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და მათ შორის რასაკვირველია ჯანსაღი კვება. ჩვენ საკვებით ვიღებთ ჩვენი მოთხოვნილებების შესაბამისად სხვადასხვა ნივთიერებებს, ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს, სხვადასხვა მინერალებს, ვიტამინებს და შემდგომ ეს კომპონენტები საკვების საჭიროა ჩვენ ორგანიზმში სხვადასხვა პროცესების ცხოველყოფილობის განსახორციელებლად, სხვადასხვა ორგანოსა და სისტემის მხრიდან. მაგრამ აი სადღესასწაულო პერიოდში, ეს იქნება ახალი წლის პერიოდი თუ საშობაო თუ სხვა დღესასწაულების დროს, ირღვევა გარკვეულ წილად მიღებულ საკვებსა და გაცემულ ენერგიას შორის თანაფარდობა. იმიტომ რომ ჩვენ არამარტო დიდი რაოდენობით ვიღებთ სადღესასწაულო სუფრებზე საკვებს, არამედ ირღვევა დისბალანსი საკვების სხვადასხვა კომპონენტებს შორის. შემდგომ თვითონ რეჟიმი მიღების, ხომ? თუ კი ძირითადი დატვირთვა უნდა მოდიოდეს საუზმეზე და სადილზე, ჩვეულებრივ პირობებში, უქმე დღეებში, ხომ? სადღესასწაულო სუფრაზე ხდება ის, რომ ძირითადად ჩვენ ვახშმის პერიოდში ვიღებთ დიდი რაოდენობით და ძალიან მრავალფეროვან საკვებს. როდესაც და ეს საკვები ერთმანეთთან აი ეს თანაფარდობაში არ არიან. ამ შემთხვევაში ორგანიზმში ვითარდება მთელი რიგი ცვლილებები, ხო, პირველ რიგში კუჭნაწლავის სისტემის მხრიდან. ირღვევა სხვადასხვა ფერმენტული პროცესები, იწყება შებერილობა მუცლის, გულის რევის შეგრძნება, დიდი დატვირთვა ნაღვლის ბუშტზე და სანაღვლე გზებზე. გარდა ამისა, ნუ დაგვავიწყდება, რომ საკვებთან ერთად ჩვევღებულობთ დიდი რაოდენობით ალკოჰოლსაც, ხო, განსაკუთრებით მამაკაცები და ხდება ალკოჰოლის არევა, კიდევ სხვადასხვა კომპონენტების არევა და ორგანიზმში ჩამორჩებიან უკვე ალკოჰოლს და მოიხედა გვერდი ძესო. Ну, ახალი წელი და შობა ისეთი დღესასწაულია, რომ ქალსაც აქვს უფლება და სხვათა შორის წინა ბლოკიდან გამომდინარე, ხო, აღმოჩნდა, რომ ქალები ამ დროს გარკვეულწილად კიდევ უფრო იჩაგრებიან, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სუფრაზე უწევთ საკვების მიღება, საკვების დამზადების პერიოდშიც გარკვეულწილად იღებენ დიდ კალორიებს და აღმოჩნდა, რომ აი ახალი წლის შემდგომ პერიოდში ქალი მატულობს 2-2.5 კილოგრამით და ეს არამარტო მის ვიზუალურ მხარეზე მოქმედებს, არამედ მთელ რიგ პრობლემებს უქმნის ჯანმრთელობის თვალსაზრისით. გარდა ამისა, სადღესასწაულო საკვები არის ყოველთვის გემრიელი, მარილიანია, ხო? და შესაბამისად ხდება უკვე ორგანიზმში სითხის დაგროვება, ამან კი გარკვეულად შეიძლება არტერიული წნევის მომატებაც გამოიწვიოს და სამწუხაროდ აი სწორედ ამ დღეებში ყველაზე მეტად არის სასწრაფო დახმარებაზე მოთხოვნა, ხომ, სხვადასხვა პრობლემების სახით. შემდგომ თვითონ ახალი წლის დღეებშიც და აიგივე შობის შემდგომ პერიოდში ხდება ის პროცესები, რომ მიძინებული დავადებები თავს იჩენენ. თუ კი ჩვენ ჩვეულებრივ პირობებში უკვე დროს ხშირად გრძალავთ ამა თუ იმ საკვებს, არ მივირთმევთ, უკვე ახალი წელი და შობის დღესასწაული ისეთია, რომ ჩვენ უარს ვერ ვიძახით, ხომ, ამ სხვადასხვა მითუმეტეს ჩვენი ქართული სამზარეულო როგორი გემრიელია, ხო, მარტო გოზინაყირა, ხო, მარტო გოზინაყირა არის. თუმცა როგორც ყველა მედალს ორი მხარე აქვს, გოზინახსაც ამ შემთხვევაში, გოზინახში არის ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო კომპონენტები საკვებს, როგორიც არის ნიგოზი და თაფლი, რომელიც შეიცავს კალიუმს, მაგნიუმს და ძალიან ბევრ სასარგებლო ნივთიერებას, და მაგრამ მეორე მხრივ ჭარბი რაოდენობით ესეთი ნიგოზის მიღება, ასე ვთქვათ, ჩვენ ნაღვლის ბუშტს და კუჭნა
გამათვალის სისტემას. ხო, მითუმეტეს საცივიც. და ვფიქრობდი, იცით რომ საცივიც ალბათ ტრადიციულად და ასე დიდ გამოცდილებაზე ჩვენი წინაპრების, რომ შედარებით უფრო მსუბუქი ხორცისაგან მზადდება, ხო? მეტწილად უფრო ინდაურის ხორცისაგან. ინდაურის ხორც სხვა, იგივე ღორის ხორცთან, ცხვრის ხორცთან შედარებით უპირატესობა ის აქვს, რომ ის შედარებით მსუბუქია. ამიტომ, ნუ რასაკვირველია, იგივე შემდგომ პერიოდში, ეხლა მარხვის პერიოდში ადამიანი გარკვეულწილად ემზადება აი ესეთი ცვლილებებისათვის, ხომ? და ტრადიციულად ქრისტიანული რელიგიით, აი იგივე მაგალითად საღდგომო მარხვის წინა პერიოდში, ყელიერის კვირეულში არის სპეციალური დაშვებები, ხო? ეს არის დაუშვე ჩვენ არ აგრძალულია ხორცის პროდუქტები, მაგრამ შეგვიძლია მივიღოთ რძის პროდუქტები, კვერცხი, რომელიც ბევრად უფრო ადვილად მოინელება, სასარგებლოა ძალიან. და თვითონ მარხვის პერიოდშიც ადამიანი თანდათან ეგუება. ჩვენი ორგანიზმი ძალიან რთული სისტემაა, მაგრამ ამავე დროს აქვს გარკვეული ადაპტაციის უნარები მარხვის პერიოდში. მარხვაც ისე აწყობილი, რომ თქვენ თქმის არ იყოს ბოლო პერიოდში უკვე გაძლევს უფლებას იმისა, რომ ნელ-ნელა შეაგუო ორგანიზმი უკვე შემდგომში მოსალოდნელ დატვირთვას. კი, ნამდვილად დატვირთვა ეს, თუმცა ის 40 და 50 დღე, რომელიც განკუთვნილია მარხვისათვის, არ არის ისეთი სტრესი ორგანიზმისთვის, თუ აქაც სწორედ გადავანაწილებთ საკვებს. იმიტომ რომ მე ვიცი ადამიანები, რომ 7 იანვარს უკვე როცა არის ხსნილი, ისე მიირთმევენ, რომ და ეს ამ შემთხვევაში მაშინვე სტრესი არ არის ორგანიზმისთვის. რასაკვირველია, ეს პირველ რიგში ორგანიზმისთვის სტრესია და ექიმებისთვის დიდი თავსატეხი, იმიტომ რომ სწორედ აი ამ დღეებში არის სტატისტიკურად დადგენილი ყველაზე მეტი სასწრაფო დახმარების გამოძახების შემთხვევები. ისეთი ცვლილებები ხდება ორგანიზმში, მაგრამ ამ პერიოდსაც თანდათან უნდა შევეჩვიოთ, ხომ? იმიტომ არის ტრადიცია ძალიან მნიშვნელოვანი, საერთოდ და მითუმეტეს ქართულ პოპულაციაში, რომ აი ასეთი მაგალითად საშობაო ღვეზელი. რატომ არის? ან იგივე ალბომის შემდგომ პერიოდში კვერცხი და პასკა. მითუმეტეს თუ პასკა მზადდება ხაჭოს რეცეპტურით, ხომ? ეს ყველაფერი არის სწორედ ადაპტაციის პერიოდისათვის, რომ აი მკაცრ პირობებში, როდესაც მარხვის პერიოდში მთელი ჩვენი ფერმენტული სისტემა, მთელი ჩვენი ორგანიზმის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი კომპონენტები მიმართულია ნახშირწყლოვანი ცვლის და ნახშირწყლოვანი პროდუქტების მონელებისათვის, აი მარხვის შემდგომ პერიოდში სწორედ ეს გადასვლის მომენტი უნდა მოხდეს თანდათან, ხომ? ეხლა განტვირთვის დღეებს ვაწყობთ მარხვის პერიოდში, მაგრამ ესეც არ არის სწორე, რომ თვითნებურად ადამიანმა ყოველგვარი რჩევის გარეშე დაიწყოს ეს განტვირთვის პერიოდი, ხო? საერთოდ თვითნებური დიეტებს, ხო, ეს მინდოდა მეკითხა, თვითნებურ დიეტებზე ზოგადად, ეხლა თქვენ ზო მარხვის პერიოდში კარა ზოგადად მთელ პერიოდში არის წლის განმავლობაში თვითნებურ დიეტაზე გადადის. რასაკვირველია, დიეტა, დიეტა, ცილოვანი დიეტა, რაღაცა ნახშირწყლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ხო, გვავიწყდება, რომ დიეტა ეს მხოლოდ საჭმელის შეზღუდვა და საკვების აგრძელვა კი არ არის. ეს არის რაციონალური, სწორი, დაბალანსირებული კვება და დიეტოთერაპიაც დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე. იგივე ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა თანხლებ დაავადებებზე. იგივე თუნდაც ასაკზე, სქესზე, მის სამუშაო რეჟიმზე, დღეღამის რიტმზე, ხო, როგორ უნდა იკვებოს, რამდენჯერ, რა რაოდენობით უნდა მიიღოს წყალი. აი თქვენ ახსენეთ წყალი 2 ლიტრა. კი, აუცილებელია წყლის მიღება, მაგრამ არის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის სასურველი სითხის ძალიან დიდი რაოდენობით მიღება, ხომ? იგივე როდესაც ადამიანს აწუხებს არტერიული ჰიპერტენზია, ხომ? ნუ ამ შემთხვევაში რასაკვირველია, ჩვენ აქცენტს უფრო სუფრის მარილის შეზღუდვაზე ვაკეთებთ და გასაკუთრებით თუ კი ახალი წლის შემდგომ პერიოდში გვინდა ესეთი განტვირთვა და საშობაო მარხვის შემდგომ პერიოდში გვინდა განტვირთვა, ხომ? უნდა შევზღუდოთ აუცილებლად მარილიანი საკვები. უნდა შევზღუდოთ ცხიმიანი საკვები. ხორცის მიღებაც უნდა მოხდეს თანდათან, ხო? და ეს ხორცი უფრო სასურველია, რომ მივიღოთ დაუშვათ იგივე მოხარშული სახით, მოთუშული სახით. აი მწვადი, მაგალითად, შამპურზე მწვადი შემწვარი ბევრად უფრო სასარგებლოა, ვიდრე იგივე ხორცი
მაიონეში, სადაც ძალიან ბევრი მავნე ნივთიერებებია ტრასცხიმების სახით და ჩვენ კიდე საახალწოლო და საშობაო სუფრაზე მოგეხსენებათ იგივე ოლივიეს სახით რა რაოდენობით ვიღებთ მაიონეზს, ხო? თან რამდენიმე დღის შემდეგაც ხო და მე მაიონეზი ამ დროს იცით რა ძალიან ხშირად კვებითი ინტოქსიკაციებიც არის, იმიტომ რომ აი ბატონმა გიამთქვა რომ ხშირად გვიხდება საჭმლის გადაყრაც, ხო ეს ძალიან ცუდია, ხო ყველანაირი ასე ვთქვა ცნობიერებით და გაგებით, ხო? და იგივე ეს მაიონეზიანი საკვები ფუჭდება უფრო მალე და მთელი რიგი ასე ვთქვა ინტოქსიკაციების გამოწვევა შეუძლია. ქაბტონ რუსთან წნიანთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ შეკითხვა. ნაბახუზებზე რატომ მიიჩნევა რომ მაინც და მაინც უნდა მივირთვათ წნიანი და მჟავე? ანუ ხაში თქვენ გულის. ხაში შეგვიძლია ახმარებას ხო? ну рагаца мохаршული ხორცისგან იგივე ბულიონი დიახ იცით რა თვითონ წვნიანის როდესაც ციტხის სახით მიიღება ხომ ის ძალიან კარგად აი ჩვენ ორგანიზმში სხვადასხვა ნაბახუსებს არსებული შლაკების განეიტრალებას ახდენს ხომ მithumetes აი ჩვენი ტრადიციული ხაში იქ არის ისეთი კომპონენტები ტუტოვანი რომელიც რეაქციაში შედის აი ამ ტოქსინებთან და მის ნეიტრალიზაციას ახდენს და ამიტომ რასაკვირველია წვნიანის მიღება არა მარტო ნაბახუსებს და ასე ვთქვა მძიმე სუფრების შემდგომ არის აუცილებელი, არამედ ნუ აუცილებელი თუ რეკომენდირებული, არამედ გარკვეულწილად საერთოდ კვების რაციონში აუცილებლად უნდა იყოს ჩართული, განსაკუთრებით უფრო ჩვენ ზედზე დამზადებულ წვნიანებს ურჩევთ, განსაკუთრებით ადამიანებს რომლებსაც აქვთ თუნდაც ჩაქრიანი დიაბეტი, თუნდაც თირკმლის პათოლოგიები, თუნდაც სხვადასხვა ასე ვთქვათ გულის მხრივ ცვლილებები და ასე შემდეგ. მჟავე რას და ნუ იცით რა, მჟავეს მე ვერ დავეთანხმები ამ შემთხვევაში, ახლა ბიოქიმიური პროცესებიდან და ასე ვთქვათ გამომდინარე სასიკეთოდ მჟავეს ფსიქოლოგიური მომენტია. ფსიქოლოგიური მომენტია და უბრალოდ ალბათ იგივე, ნუ დიდი რაოდენობით ალკოჰოლის მიღების შემდეგ სიამოვნებს ადამიანს, ისევე როგორც მარილიანის მიღება სიამოვნებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პირიქით თუ არის ახლა გასტრიტის მოვლენები და აი ალკოჰოლის და ცხარე საკვების მერე არის უფრო მარილმჟავის გამოყოფის მომატება, აი სადღესასწაულო სუფრების შემდგომ პერიოდში კიდევ დამატებით მჟავის მიღება იწვევს უფრო მეტ ცვლილებებს, თუმცა არსებობს პათოლოგიები ადამიანის ორგანიზმში, მაგალითად გიპოაციდური გასტრიტი, როდესაც მარილმჟავას გამოყოფა დაქვეითებულია, როდესაც პირდაპირ ჩვენ რეკომენდაციას ასე ვთქვათ ვაძლევთ როგორც მჟავე საკვების მიღებაზე, ასევე დაუშვათ მჟავე ხილის უფრო მეტად ასე ვთქვათ უფრო ტკბილ ხილზე მეტად მჟავე ხილის მიღებაზე. იმედი ხ ჩვენ თანამშრომლები უსმენენ გადაცემაზე. მიირთმევენ მჟავეს. კავტორუსთან ძალიან ხშირად სუფრაზე გულძმარვით შეწუხებული ადამიანები ეტანებიან ხოლმე გაზიან სასმელებს. რამდენად სწორია და ხოპირიქით ხომ არ ახსენენ. იცით გაზიან სასმელსაც გააჩნია, იგივე აი ტკბილ გაზიან სასმელს, ხო? უფრო მეტად საერთოდ წონაში ძალიან ასე ვთქვათ მომატების ტენდენციას იწვევს. ესეთი სტატისტიკური მონაცემიც კი არის, რომ ამერიკაში, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდა ესეთი კვლევა, რომ გაზიან სასმელზე უარის თქმის შემთხვევაში, ტკბილ გაზიან სასმელს გულისხმობ, ადამიანი იკლებს 8 კილოგრამი. ანუ გაზიანი სასმელი რომ ჩავანაცვლოთ ჩვეულებრივი წყლით, ხომ? და უფრო იგივე გაზიანი სასმელი და ალკოჰოლის ერთდროულად მიღება, ხომ, ძალიან საზიანოა ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ უფრო კარგად ახდენს ალკოჰოლის შეთვისებას და პროვოცირებას და აი ჩვენ დაგვავიწყდათ იმის ასე ვთქვათ აღნიშნა, რომ არა მარტო კუჭნაწლავის სისტემის მხრიდან ხდება სადღესასწაულო სუფრების მხრიდან პრობლემები, არამედ აი ნაბახუსებს ადამიანს აწუხებს თავის ტკივილები, თუნდაც რაღაცა ხასიათის ცვლილებები და მეხსიერების დაქვეითებას და მთელი რიგი ცენტრალური ნერვული სისტემის მხრიდან ცვლილებებიც, ხომ? ამ შემთხვევაში, ნუ იგივე თუ ეს შეეხება ტუტოვან გაზიან სასმელს, პირიქით უკეთესიც არის, იმიტომ რომ ჩვენი გადატვირთული ნაღვლის ბუშტი ასე ვთქვათ ითხოვს კიდევაც აი ესეთ ტუტოვან გაზიან
ძალიან სასმოს, რომელიც დადებითად მოქმედებს იგივე ჩვენი აი სანახლე გზების მუშაობაზე, მაგრამ ტკბილი გაზიანი სასმელი უკვე ნამდვილად უნდა ვერიდოთ ზედმეტად, ისედაც ხომ ახალი წლის დღეებში ეს საცივი, ეს გოზინაყი, ტორტი და კიდე ტკბილი გაზიანი სასმელი უკვე ნამდვილად ძალიან დიდი დატვირთვა ორგანიზმისთვის. რამდენად სწორი არის აი სუფრასთან დაჯდომამდე პრეპარატები რომ მივიღოთ საკვების მომენების? იცით, ფერმენტებს რასაკურველი გარკვეულწილად ძალიან დიდი როლი აქვს და სხვადასხვა ულტრაბიოტიკებს აქვთ გარკვეული როლი და სასურველია რასაკურველი, მაგრამ ესეც იცით რა, ინდივიდუალურად უნდა შეირჩეს, იმიტომ რომ ასეთი სპეციალური დიეტები კი ზოგადად დიეტებით და ეს პრეპარატებით ზოგადად კარგია, მაგრამ ინდივიდუალური მიდგომაა საჭირო, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე და მათ შორის კუჭნაწლავის სისტემის მდგომარეობაზეც. ხო, მაგრამ ფსიქოლოგიურად ეხა რაღაც დავიწყე ჭამა და წინ სვავს აბებს იმისთვის, რომ რაღაცა მოვიდეს. კი, მონელებაში ხელს უწყობს, მაგრამ ნუ ესეც უნდა იყოს ჭამსია მონების მისაღებად და იმასე თუ ვიდარდე რომ შემდგომ პერიოდში უნდა იფიქრდება, ხო, ერთ-ერთი ძალიან დიდი სიამოვნება და მარხვის პერიოდში ჩვენ გვიხდება სწორედ აი ამ სიამოვნებაზე უარის თქმა. ბევრ შემთხვევაში ხორციელნებებზე, ხორციელნებების დათმობა კვების თვალსაზრისით. და არა მარტო კვების. რა შეიძლება რომ არ კითხოთ ვირუს სერთან დაკავშირებით, საქართველოსში თითქმის ყველა ბავშვმა გადაიტანა ვირუსი, დასუსტებული აქვს ორგანიზმი, როგორ უნდა ვკვებოთ იმისთვის, რომ იმუნიტეტი ავუმაღლოთ? ხო, ნუ განსაკუთრებით ამ ახალი წლის დღეებში და დეკემბრის ბოლოს მართლაც რაღაცა ესეთი ეპიდემიასავით იყო ეს გრიპი, რომელსაც მთელი რიგი გართულებები მოყვა, იგივე კუნთების ტკივილის სახით, იგივე ხველის სახით. აი იცით, იგივე როდესაც ჩვენ იმუნიტეტის ამაღლებაზე და აი ახალ ისევ ახალ წელს დაუბრუნდეთ, ხომ? აი ძალიან კარგია თუნდაც ვიტამინი C რო ნატურალური სახით მივიღოთ და ბავშვებს კი არა, მოზრდილებსაც, ვინც ეს გრიპი გადაიტანა და ვინც მithumetes კიდე გადაჭარბებულად იკვებებოდა, ხო? თუნდაც აი ლიმონი, პორტოხალი, გამოვწუროთ დღეებში, მაგალითად მივცეთ დიდი რაოდენობით სითხე ასეთ ადამიანებს და შიგნით გამოვწუროთ ლიმონი და პორტოხალი. ეს ვიტამინი C-ს ბუნებრივი წყაროა და ამავე დროს აი ესე ვთქვათ გადამუშავებაში და ტოქსინების გამოყვანაშიც ხელს უწყობს. მე გეტყვი თაკო, მაგალითად ლიმონი გამოვწურე 3 ლიტრიან ქილაში, დავასხი ცოტა წყალი, შაქარის დავაყარე, გემრიელ დავაყენის და აი იმას ყოველდღე თითო ჭიქას, ეს სავსე 200 გრამი. როგორ უქმდება საკუთარ ძალიან კარგი ჩვენ დაკიდევ, ხო, აი ძალიან ესეთი რეცეპტურაც კი არსებობს და ძალიან მიყვარს მე ჩირები თაფლთან, ლიმონთან ერთად და ნიგოსთან ერთად, იმიტომ რომ მთელი კომპონენტებია ისეთი მიკროელემენტების და ვიტამინების, რომელიც აი დასუსტებული ორგანიზმის პირობებში ძალიან კარგად როგორც პრევენციას ახდენს ამა თუ იმ დაავადების, ასევე მკურნალობაშიც უნდა იყოს ჩართული. ხო, მთელი თვე ვიყავი დიეტაზე. მაგრამ მანამდე მაყურებელი ყავს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. თაფლის დიეტაზე ვიყავი კიდე ეს ყოველდღიურად. ძალიან სასიამოვნო სტუმარი ყავს. ძალიან კვალიფიციური ხალბატონი და ძალიან მინდა ვკითხო. ზამთარში ცილოვან პროდუქტებს უნდა მიანიჭო თუ უპირატესობა ასე გვიჩვენ და ნახშირწყლები ჯობია რომ შეძლოთ ეს წონაში წარმოგამატებინ ეს როგორც ეს ზამთარში უფრო ვიმატებთ ხოლმე წონაში და რამდენად სწორი არის რომ უფრო მეტი ცილოვანი პროდუქტი მივიღოთ ვიდრე ნახშირწყლები ზამთრის პერიოდში? დიდი მადლობა ზარისთვის. იცით, როდესაც ჩვენ დიეტოთერაპიაზე ვსაუბრობდით, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული ჩვენი კვება და მათ შორის წელიწადის დროზეც, ხომ? იმიტომ რომ იგივე ზაფხულის პერიოდში ჩვენ გადაცემაც ჰქონდა, ხომ, რამოდენიმე თვის წინ როგორ უნდა შემოვემზადოთ შემოდგომა ზამთრის პერიოდისათვის და აღვნიშნეთ, რომ ზაფხულის პერიოდში რასაკვირველია მით უმეტეს საქართველოში ამდენი ცოცხალი ხილი გვაქვს და ასეთი
ნატურალური პროდუქტები გვაქვს ხილისა და ბოსტნეულის სახი და ზამთრის პერიოდში უფრო ცილებზე უნდა გადავიდეთ. თებერვალში რასაკვირველია რეჟიმი სხვა არის. აი ძალიან მიყვარს ყოველთვის, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ზოგადად, აი ბატონი გია ლაპარაკობდა და მე სიამოვნებით უსმენდი წინა რუბრიკაში, რომ ადამიანი უნდა იყოს პოზიტიური. პოზიტიური რომ იყოს, სხვათაშორის არის ესეთი სიამოვნების ნივთიერებები, რომელიც შედის სხვადასხვა პროდუქტში, მათ შორის აი მაგალითად ვიტამინი D. ხო რატომ არის, რომ ზე როდესაც კაშკაშებს, ჩვენ კარგად გვზნობთ სხს, იმიტომ რომ გამოიყოფა ამ დროს ჩვენ ორგანიზმში ვიტამინი D და ცილოვანი საკვები, რასაკვირველ თებერვლის თვეში, როდესაც არის ქარი, როდესაც დღე მოკლეა, როდესაც განწყობაც ადამიანის ცუდია, ხანდახან იგივე ამ ვიტამინ D შემცველი პროდუქტები, ეს იქნება რძის პროდუქტის სახით თუ ამა თუ ხორცში შემავალი ხორცში ხორცის სახით, ხომ ძალიან სასარგებლოა ჩვენი ორგანიზმისათვის. თანაც ნივთიერებათა ცვლა ზამთარში, როდესაც ცივა, უფრო გაძლიერებულია და ამა თუ იმ ამინომჟავის მიღება ბევრად უფრო სასარგებლოა ვიდრე ზაფხულის პერიოდში. ზაფხულში როცა ცხელა, უფრო აქცენტი უნდა გადატანილი იყოს ხილზე, ბოსტნეულზე, თუნდაც ნატურალურ წვენებზე და ასე შემდეგ. ან ზამთარში მე კარგად იმიტომ ვარო, ხორცის მოყვარული ვარ, დიდი რაოდენობით ვიღებ ხორცს. ეს ის კომპონენტია, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის და სხვათაშორის ყველა სახეობაში ხორცის არის თავისი უპირატესობები და თავისი ის ღირებული ნივთიერებები, რომელიც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის და თუ ორგანიზმი მეტნაკლებად ჯანმრთელი არაწუხებს და უშა ცხიმოვანი ცვლის მოშლა, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, ის ყველაფერს ცოტა უნდა ღებულობდეს ოპტიმალური რაოდენობით და დაბალანსირებულად. ჩვენ დრო რო იძლეოდეს საშუალებას ვეგეტარიანელებზეც დაგისვავდით კითხვას და ჩაგეცნობოდით, თუმცა საეთერო დრო ამოიწურა. ჩვენი სტუმარი იყო კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რუსტან კვანჭახიძე, ნუტრიციოლოგი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, რჩევებისთვის და ასეც სასიამოვნო საუბრისთვის. და გისურვებთ პოზიტივის გადმოდებისთვის. დიდი მადლობა ჩვენი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ დაგიბრუნდებით. დროებით. შაბათ თქვენი დრო, თქვენი ჯანმრთელობისთვის. მიიღეთ ექიმის რჩევები, გაიცანეთ